მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ წინაშია ესე იგი ოშოძენ ტარო და რამდენიმე წამში გეცოდინებათ ის, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ შეგეძლოთ ამ ვიდეოების ნახვა, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ეგ ის, რაც უნდა აუცილებლად იცოდეთ. ნახოთ აბა რა არის ის, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენი ნდობა ჩანს აქ რაღაც სიტუაციაში, თქვენი სუფთასულის პიროვნება გამოჩნდა, როგორც აი ასეთი სუფთასულის ადამიანი ხართ და ვიღაცას ენდობით, ან სიტუაციას ენდობით, აი სიტუაციაში სადაც თქვენი მყოფებით რაღაც დიდი ნდობა გაქვთ. აბა ვნახოთ, რამდენად გამართლებულია ეს ნდობა თქვენი მხრიდან, თქვენი მხრიდან რამდენად გამართლებულია. შეიძლება ითქვას, რომ ბეწვის ხიდზე გადიხართ. მიხედეთ აუცილებლად თქვენს ჯანმრთელობას, თავი, ნერვული სისტემა, პანკრეასი და კუჭნაწლავის სისტემა. ერთმანეთთან დაკავშირებულია ეს ნერვული სისტემა და კუჭნაწლავის პრობლემა. თუ თქვენ ამჩნევთ კუჭნაწლავურ რაღაცა პრობლემებს, ესე იგი ეს ნერვული სისტემა მოსაწესრიგებელი. თქვენი ემოციები, თქვენი ემოციები, იცით როგორი სიტუაცია, რომ აი თითქოს ხელოვნურად ახდენთ საკუთარი თავის გაფრთხილებას, რომ აი მოდი ამაზე არ მივაქცევ ყურადღებას, რომ ამან არ იმოქმედებს ჩემს ნერვებზე, რომ მე ცუდად არ გავხდე. რაღაც ცოტა აი ესეთი მიდგომები გაქვთ. თქვენ ეთამაშებით ცეცხლს, იცით და კი როგორ არა, სამყარო თქვენს მხარეს არის და გიდგათ გვერდით. აი ნახეთ, გვერდით გიდგათ, მაგრამ ყოველთვის აი რო იტყვიან ხოლმე, კოკა წყალს არ მოიტანსო. ნახოთ, თქვენი ცხოვრება რაღაცნაირად შენელებულია, თითქოს აი იცით რა არის, ბევრი შემაფერხებელი რაღაც ნიუანსია თქვენ ცხოვრებაში, რომელიც ხელს გიშლით, რომ სწრაფი ტემპით იაროთ და სწრაფი ტემპით მიაღწიოთ რაღაცას. თქვენი კარმული ველი არის ცოტა, არ იყოს ნეგატიური ენერგიებით ცოტა დაბინძურებული, იმიტომ რომ აი აქ ცოტა ისეთი ფერებია ამღრეული და ესეც გიშლით ხელს, იცით, წარმატებაში, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერულ წარმატებაში. მოდით ახლა გადავიდეთ საკითხზე, რა უნდა იცოდეთ, რაც უნდა იცოდეთ თქვენ. რაც უნდა იცოდეთ. თქვენ სირგული ძალიან ბევრი ადამიანია, ან თუ ძალიან ბევრი არ არის, ყოველ შემთხვევაში რამდენიმე პიროვნება, რომლებიც აი რაღაცნაირად თითქოს შურით არიან თქვენს მიმართ და აგიზიანებთ თქვენი კარგატყოფნა, თქვენი წარმატება, თქვენ მარტო იბრძვით ცხოვრებაში, ხართ ესეთი შვიდი, გაწონასწორებული, რო იტყვიან აი იმ პრობლემებსაც, რომ თვალს უსწორებთ და ინარჩუნებთ გაწონასწორებულობას. შეიძლება ითქვას, რომ ეს ადამიანები ურცხვად იჭრებიან თქვენ ცხოვრებაში, გაწუხებენ, მაგრამ იცით რა არის, თქვენ აი
პირდაპირ ვიტყვი, რომ აი დიადი ადამიანი ხართ, იცით? თავს არ უყადრებთ ამ ადამიანებს, მაგრამ ამას რა ვუყოთ, რომ ისინი ბევრნი არიან და მთლიანობაში ესენი ქმნიან ერთ ნეგატიურ ენერგეტიკულ ბირთვს, რომელიც მოდის თქვენკენ და განუწყვეტლივ რაღაცნაირად ხელს გიშლით წარმატებაში. გესმით? თქვენ ერთი ხართ, მაგრამ ისინი ბევრნი არიან და აი რაღაცნაირად ერთლიანობაში რაღაც ახერხებენ თქვენი ძლიერი პიროვნების, ასე ვთქვათ, გატეხვას, მაგრამ თქვენ ძალიან მაგრად გეხართ. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ საკითხზე, ის რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ, აი რაც თქვენ გიშლით ხელს, სწორედ აი ეს არის ერთგვარი რაღაც თითქოს ბორკილები, თითქოს რაღაცა წინაღობა, რომ თქვენ აი მართლა ნამდვილ რაღაცა ბედნიერებას ეწიოთ. მე მგონი ამ შემთხვევაში ჯობია რომ რაღაცა დისტანცია დაიჭიროთ ამ ადამიანებზე, აი ამ დაბალ ენერგეტიკულ ვიბრაციებზე მყოფ ადამიანებზე. თავი დაიჭიროთ შორს, დისტანციურად იყავით. ყველას ნუ გაუყადრებთ თავს. შეარჩიეთ მეგობრები, შეარჩიეთ ნაცნობები. ვნახოთ ამ ადამიანების როლი მთლიანობაში, როგორ ხედავს ტარო ამ ადამიანების როლს თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ეს ადამიანები საბოლოოდ გააცნობიერებთ, აუცილებლად მოხდება ეს გაცნობიერება. თქვენ ჯერ კიდევ ვერ ხვდებით, რამხელა ზიანს გაყენებენ ეს ადამიანები. თქვენ აქ ჩანხართ როგორც სუფთასულის ადამიანი და მინდა ახლა, ესე იგი, თქვენი მომავალი, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. აბა ნახოთ დღეის გადასახედიდან თქვენი მომავალი. მოდით ამას ავიღებ და თქვენი მომავალი, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. რა გელოდებათ? თქვენი მომავალი, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. შევხედოთ თქვენი მომავალი. ცოტა არ იყოს გადაღლას აქვს აქ ადგილი და აი ამ რო ვიტყვენ, აი ამ ადამიანებს, ამ ნეგატიურად განწყობილი ადამიანების შემოტევებისგან ცოტა არ იყოს დაბნეული ხართ და ეს თქვენი ფიქრები სხვადასხვა მიმართულებით მიდის. ნუ ესე იგი, აქვე გეტყვით ერთ ძალიან მნიშვნელოვან რჩევას, რომ თქვენი ფიქრები მიმართეთ ერთი მიმართულებით და არა სხვადასხვა მიმართულებით. ერთი მიმართულებით მიმართეთ და აი დანარჩენი საფიქრალის მნიშვნელოვანება დაწიეთ დაბლა, რომ თქვენ განთავისუფლდეთ აი ამ ტვირთისაგან, ამ განღიზიანებადობისაგან და ძირითადი პრიორიტეტი, რომელიც არის თქვენთვის, ფინანსებია თუ პირადი ურთიერთობა თუ რაც არის, აი ეს დააყენეთ თქვენი უმთავრესი როგორც საფიქრალი და აი ამ გზით იარეთ, იმიტომ რომ აქ ჩანს თქვენი დაბნეულობა და სხვადასხვა მიმართულებით მიდის თქვენი, აი მინდა გაჩვენოთ, სხვადასხვა მიმართულებით მიდის თქვენი ფიქრები და ეს გაბნევთ და ვერ გამოდიხართ უბრალოდ ამ სიტუაციიდან. შემდეგ ვნახოთ, აბა არის ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც რაღაც ერთგვარ პოლიტიკას ატარებს, პირში გიცინით, მაგრამ დაგეუბნებათ, რომ მომყევი, დამიჯერე მე, რასაც გეუბნები, ისეა. აი გეუბნებათ ეს პიროვნება და უნდა თქვენი დაჯერება. ამ დროს იყავით ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ მის მიღმა იმალება ცოტა ისეთი დიპლომატი ადამიანი, რომელიც სათავისოდ მოქმედებს, სათავისოდ ფიქრობს თქვენთან მიმართებაში. ეს სავარაუდოდ უნდა იყოს მამაკაცი. შემდეგ, როგორ აღწევთ თავს თქვენ აი ამ პრობლემებს? ნახეთ, თქვენი მოგზაურობა ჩანს აქ, ცხოვრებისეული მოგზაურობა. მინდა გითხრათ, რომ მართლაც დაბრკოლებებით სავსე ხიფათიანი გზა არის, მაგრამ თქვენი მიზანდასახულობა, თქვენი ამბიციურობა, თქვენი ნებისყოფა ყველაფერს გაგაკეთებინებთ იმისათვის, რომ მიაღწიოთ თქვენს გამარჯვებას, თქვენს დასახულ მიზანს. ვერავინ ვერ დაგაკლებთ ვერაფერს. აქ ჩანს რვიანი შეხვედრა, ჩანს თითქოს აი ამ გზაზე შეხვედრა ვიღაც ადამიანთან. აბა ვნახოთ, ვინ შეიძლება იყოს ასეთი ადამიანი.
შეიძლება აი ამ ბრძოლაში, აი ამ რო ითქვა, ну თქვენ ცხოვრების ძოლ გზაზე თქვენ შეხვდებით ადამიანს, მეამბოხე სულის ადამიანს, სუფთა სულის ადამიანს, რომელიც აი ანთებული ლამპარით იბრძვის ცხოვრებაში, რომ დათრგუნოს აი ეს ბოროტება, ეს ნეგატივი. ეს ადამიანი შეიძლება ითქვას, რომ თქვენნაირია. თქვენნაირია ეს ადამიანი, თქვენც ასევე იბრძვით რაღაცა პატიოსნებისთვის, სიმართლისთვის, სინათლისთვის. აი ნახეთ, ამ გზაზე, ამ ცხოვრების ძველ გზაზე თქვენ შეხვდებით ასეთ ადამიანს. ეს უნდა იცოდეთ, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, ის რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. და მოდით ვნახოთ ახლა გაფრთხილების სახით, გაფრთხილების სახით, რას გაფრთხილებთ თქვენ, რას გაფრთხილებთ თქვენ? ტარო, ოშო ძენ ტაროს, ну ორაკულია ეს, უფრო ორაკულია. ესე იგი, რას გაფრთხილებთ? აბა ვნახოთ, რა გაფრთხილება აქვს თქვენთვის. აბა შევხედოთ, რას გაფრთხილებთ თქვენ, ოშო ძენ ტარო? რას გაფრთხილებთ? აი ჩემო კარგო, თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი ციკლი იწყება, ახალი პერიოდი იწყება და მინდა რომ, მინდა კი არა, და თქვენ გაფრთხილებთ აი ტარო, აი ამ უნიკალური ინფორმაციით, შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ, რომ თქვენ გელოდებათ სიმშვიდეს, ეწყნარე, დალაგებული ცხოვრება, ოღონდაც შეინარჩუნეთ ჰარმონია და შეინარჩუნეთ რა იცით, თვითმყოფადობა. და კიდევ აქ ერთი რჩევა, მადლი გადმოდის ღვთისაგან, სამყაროსაგან, ძალიან დიდი მადლი. და გაფრთხილების სახით კიდევ და კიდევ გაფრთხილებთ, რომ აი ამ ნეგატიური ადამიანებისაგან აუცილებლად უნდა დაიჭიროთ თავის შორს. როიდღენ მოიშორეთ, როგორც ტურების ხროვა, როგორც ტურების აი ჯოგი თუ რა ვიცი, რა ქვია ამას, გუნდი. აი ისე, თორემ ამათგან ღებულობთ თქვენ ძალიან ისეთ ნეგატიურ ენერგიებს და აი ძალიან გიშლით ხელს წინწას, წინსვლაში. აი ნახეთ, წინსვლაში გიშლით ხელს თქვენ ეს რაღაც წარსულში გამყოფებთ და როიტყვან ბუქსაობთ ერთ ადგილზე, განვითარება არ ჩანს. აი მხოლოდ ამათ გამო, ამათ გამო ძალიან ცუდად მოქმედებს ნეგატიური ადამიანების აი ეს ენერგიები. თქვენ გამორჩეული პიროვნება ხართ, თქვენი შურთ ამ ადამიანებს აშკარად შურთ და ისინი არიან ნეგატიურები. იმათ იმდენიც კი არესმით, რომ მოდით საკუთარ თავს უთხრან, რომ მოდი მეც ისეთი კარგი ვიქნები და მივაღწიო, მოდი რომ რასაც იმან მიაღწია. გესმით? არა, არა, ამათ ურჩევნიათ, რომ მოკლან ადამიანი, გაანადგურონ ადამიანი და თვითონ უკეთესები გამოჩდნენ. თვით განვითარებაზე კი არ ფიქრობენ. არა. ვინც არის წარმატებული, აი ის უნდა გაანადგურონ. თითქოს ამითი მათ ემატებათ რამე. ამითი მათ ემატებათ მხოლოდ ბოროტება, ბოღმა, შური და ინადგურებენ საკუთარ სულს. ესე იგი, თქვენი, ესე იგი, ჩვენ უკვე გადავედით იმ საკითხზე, თქვენი განვითარების და თქვენი წარმატების გასაღები მინდა. აი ესე შევკრა ეს ერთ პროგრამად. აი ნახეთ და შედგა კიდევაც. სამი არკანი. სამი არკანი ამოვიდა გადასარევი და კიდევ დავამატებ ერთსაც, მშვენიერი. მშვენიერი. მოდით, მეტი აღარ გვინდა. არ გავაფუჭოთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ რაც დაიდო, დაე ამან იმუშავოს. იმუშავოს. აი ეს 4 არკანი ამოვიდა, ეს თქვენი ჰარმონია, რასაც თქვენ კარნახობთ ოშო ძენ ტარო, ეს თქვენი გადაფასება და წარსულზე, წარსულის გააზრება და გამოსვლა ამ წარსულიდან, წარსულში ჩარჩენა კი არა, არამედ გამოსვლა წარსულიდან. აი ნახეთ თანამონაწილეობა, რომ თქვენ მიიღოთ მონაწილეობა სამყაროს, ესე იგი სამყარო როგორ ადამიანებსაც გამოგიგზავნით, აი შეგეძლოთ თქვენ, შეგეძლოთ თქვენ დანახვა აი ამ კეთილი ადამიანების, ღმერთმა მოგცეთ უნარი და მხოლოდ აი ასეთი ადამიანები შემოიკრიბეთ ირგვლივ, ხედავთ? აი ნახეთ, თითქოს რაღაც ერთ სუფრაზე შეხეთხართ სამყაროს, აი როგორ გითხრათ, სამყაროს მიერ რაღაც გამოგზავნილი რაღაც ენერგიების ქვეშ
ყოფი რაღაც რამდენიმე ადამიანი. ეს ხართ თქვენ და თქვენს ირგვლივ ვისაც შემოიგრებთ. იქ ჩანს კიდევაც ერთი ადამიანი, რომ გითხარ, სადაც გითხარით, რომ თავისუფლების თვის იბრძვის მეთქი. აი იმ ადამიანს შეხვდებით მაგალითად ცხოვრების გზაზე. კიდევ შეხვდებით ერთ ორ ადამიანს და შეიკრება აი ეს ჯგუფი, გესმით? და აი ისინი არიან ერთგული ადამიანები. და არა ისინი, ვინც თქვენ გეგონათ ადრე, რომ ერთგულები იყვნენ. მიაქციეთ თქვენს ჯანმრთელობასაც ყურადღება, ამის მერე უკვე ნელ-ნელა დაიწყებს დამშვიდებას თქვენი მომავალი, თქვენი ცხოვრება და იმედია, რომ თქვენი ჯანმრთელობაც უკეთეს მდგომარეობაში იქნება. ნერვული სისტემა, ემოციები მოიწესრიგეთ, დამშვიდდით, დაწყნარდით. რამდენადაც დაავადებების 90% ნერვული სისტემიდან იღებს სათავეს, ჩვენს აზროვნებაში იღებს სათავეს. მოიწესრიგეთ თქვენი აზროვნება, მიდგომები საკითხების მიმართ და ნუ იქნებით ასეთი მიმდობი ყველაზე ყველა ადამიანზე და დაიჭირეთ დისტანცია. კარგით, ბევრს აღარ გავაგრძელებ, ბევრი ლაპარაკით არ შეგაწყენთ თავს და ერთი და იგივეს გამეორებით. ვისაც დაგაინტერესებათ, გადაახვიეთ და რაც ვილაპარაკე, ის ხელახლა მოისმინეთ. ხო, აი ასეთი ინფორმაცია იყო, შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, იმიტომ რომ ერთგვარი პროგრამა შედგა ტაროს არკანებისგან. აი ესეთნაირად. ხო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთაც არის ინფორმაცია, მითითებული აპლიკაციები, ჩემი ტელეფონის ნომერი, დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავეს შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. აი ამ პასუხებით, ამ ინფორმაციებით თქვენ ინდივიდუალურად იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ნახეთ, როგორი არკანი დაჯდა. ის რაც უნდა იცოდეთ, აი თქვენი გაძლიერება, თქვენი სიძლიერე სამყაროდან თქვენს თავს შეეკითხეთ, რა შეგიძლიათ ყველაზე, აი სხვა ადამიანებზე უფრო მეტად. რა შეგიძლიათ, აი უნარებს მიაქციეთ ყურადღება და მისდიეთ საკუთარ შინაგან ხმას. და ასე გააგრძელეთ ცხოვრება, შემოკარგო, თქვენზე გადმოდის ღვთის მადლი, სამყარო თქვენს გვერდით არის. და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მეტნაკლებად შევძელი, რომ მომეწოდებინა თქვენგან, თქვენთან, თქვენთვის, აი ამ ოშოძენ ტაროსგან ინფორმაცია, რაც აუცილებლად უნდა გცოდნოდათ თქვენ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ, ჩემო კარგებო. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.